ედუარდი თუ ედიკა შეიძლება ვთქვა, ჩვენის ახლობელი იყო ახლა ეს კაცი და ედიკა ყვება თვითონ ახლა გასტროლებზე ტრიო იყო შაშვები ერქვა, ესეთი. ხო და მე ყველა მეძახდა ახლა გასტროლებზე ხანდახან ხანსუფრაზე ხარ, ხან ერთად ხარ სასტუმროში და რაღაცებს ყვება თავისი ბიოგრაფიიდან და ერთ-ერთი ასეთი იყო, რომ მივდივარ თუ გასტროლებზეო. ხო და ესე იგი ხარი პირველი ლიანდაგი, მეორე ლიანდაგი, რკინიგზის სადგურზე, ხო, ბაქანი ქვია, ხო, ამას რაღაცა და 5 წუთი არის გასვლამდეო და მომშივდაო, კაცო. ხო და ჩვენ ყავდაო მუშათო, ერთი ბიჭიო არც მახსოვს ახლა რა ერქვა იმას და უთხარიო, ბიჭო, აგერ შენ ფულიო და 3 წალი ბუტერბროდი მომიტანე მესამე ბაქნიდან, იმიტომ რომ აქ არ არისო. ხო, რა თქმა უნდა, კი, ესე თქვა რაღაცა გაიქცა, გავიდა 2 წუთი, მოვარდა, ისა, ბაქანი რა არის? ბიჭო, ბაქანი არისო, აი ჩვენ დგავარ პირველზეო, მერე მეორე, აი ლიადაგების ხო გამიგე? ხო, კაი, გავიგეო და გაიქცა კიდე მოვიდა. რა იყო მიდა? ისა, ედიკჯანე, ბუტერბროდი რა არის? აღარ მინდა შენი არც არაფერი. არა, ხო, სამი სიტყვა უთხარი, 2 არის ცოტა. შეერი წავედი და გასტროლებზეო რა. ესეთი. მერე კიდე მოყვა ესეთი ღვინოსთან დაკავშირებით. დავაპატიჟეო, ჩემი მეზობელიაო, სომეხიაო, ხო და ქართული იცის ყველაფერი, მაგრამ თავისი აქცენტებითაო და ხო და მოდი მე ვთხარიო, რომ სხვადასხვა ღვინოები მაქვს. ხო და დაგალევიეფო რა. ეხლა უნდა რომ თავი მოაწონოს, რომ როგორი ღვინოა და ხო კანიშა ედიკჯან და დაждენ და სვამენ. საფხულია. ხო დაუშვია შავი საფერა შეიძლება დალია. ვა, კარგი ღვინოა. კარგია, მაგრამ ბერამს. ვა, ბერა, როგორ ბერა. მოდი მაშინ თეთრს დაგალევინებო, აუ, რაღაც სასწაულიო დაოსხიო ეგ, არა, მაინც ბერამს. ვა, ხო ბიჭო, მაშინ მოდი აურევო, მე ამ წითელს და თეთრს და დალია. ედიკჯან, ძალიან კარგი ღვინოა, ძალიან ყველაფერი, მაგრამ ბერამს რა. კაცო რა ბერამს, კაცო ფორჩუნჩკა დაგეტე ბერამს. თურმე უბერავს. ხო უბერავს.